გამარჯობა, მე სტივ კინი ვარ, ქუთაისის ტორპედოს მთავარი მწვრთნელი. მიხარია რომ დღეს აქ ვარ, დავაპირებ გულშემატკივრებისგან გამოგზავნილ საინტერესო შეკითხვებს უპასუხო. იმედი მაქვს კარგი ინტერვიუ გამოგვივა. პირველი შეკითხვა. საყვარელი ფეხბურთელი ამჟამად მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ფიქრობ დღესდღეობით უამრავი კარგი ფეხბურთელია. მესისა და რონალდუს ეპოქა თანდათან დასასრულს უახლოვდება. თუმცა ასარჩევი ძალიან ბევრია. თანაც ბევრი სხვადასხვა სტილის მოთამაშეა, არ მხოლოდ ჩემტევი ფეხბურთელები. ეს საკმაოდ რთული კითხვაა, მაგრამ ახლა ამ მომენტში ვიტყოდი რომ სჯობს თავი შევიკავო. არ მგონია რომ მესი და რონალდუ ბოლომდე დასრულებულია. ალბათ 6 თვეში მეყოლება ახალი ფავორიტი. ასე რომ არ მინდა ამ ორ ფეხბურთელზე აზრი შევიცვალო. საინტერესო შეკითხვა დავით დოლობერიძისგან. მეკითხება როგორ მიყვარს კლუბის სპორტული დირექტორი. ამ დროს კი დირექტორი თავად არის. ჩვენ ერთმანეთთან ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს. არა მხოლოდ მუშაობის მხრივ, არამედ როგორც მეგობრებს. ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია, როცა კლუბის მენეჯმენტი და მწვრთნელი ერთმანეთთან მჭიდროდ თანამშრომლობენ. მე ამ კლუბში მწვრთნელის გარდა მენეჯერის როლსაც ვასრულებ. ვეხმარები კლუბს სტაფის შერჩევაში, განვითარებაში. ასე რომ მნიშვნელოვანია, რომ კარგი ურთიერთობა მაქვს არა მხოლოდ დავითთან, არამედ მთლიანად კლუბის ხელმძღვანელობასთან. ამაში წლების განმავლობაში ვწმუნდებოდი. აუცილებელია რომ ერთ გვერდზე იყოთ და საერთო მიზნებსა და სურვილებს ემსახურებოდეთ, რათა კლუბმა განვითარება არ შეწყვიტოს. ასე რომ ჩემი ურთიერთობა დავითთან და ხელმძღვანელობასთან შესანიშნავია. ეს კარგი შეკითხვა იყო. ბათუმის დინამო უფრო დიდი კონკურენტია თუ გორის დილა? ამ ორ გუნდს ნამდვილად არ ვანსხვავებ. ყველა გუნდი სრულიად სხვადასხვა ფეხბურთს თამაშობს. ჩვენ ორივესთან გვითამაშია. ყოველთვის პატივი უნდა ვცეთ ჩემპიონს. მოქმედი ჩემპიონები ახლა სწორედ ბათუმელები არიან. ისინი ლიდერობენ არა მხოლოდ თავიანთ კლუბს, არამედ მთლიანად ქვეყნის ჩემპიონატს. ასე რომ ისინი იმსახურებენ პატივისცემას. ჩვენი მიზანია გავაგრძელოთ ბრძოლა. ახლა ჩვენ მათ ჩამორჩებით. ასე იყო გასულ სეზონშიც, თუმცა შევამცირეთ ჩამორჩენა და ძალიან ახლოსაც მივედით. დარწმუნებული ვარ, რომ იმ გუნდით, რომელიც ახლა ყავს, გავაგრძელებთ მათ დევნას. გავაგრძელებთ კლუბების დაგროვებას და სეზონის ბოლოს მივალთ იქამდე, სადაც გვინდა რომ ვიყოთ. როგორ დავახასიათებდი ჩემს ბავშვობას? მე გლაზგოს აღმოსავლეთ ნაწილში გავიზარდე. ეს იყო რთული სამეზობლო, საიდანაც უამრავი ფეხბურთელი მოდიოდა. სახლიდან, რომელშიც მე გავიზარდე, სელტიკის სტადიონი ჩანდა. გამიმართლა, რომ ახალგაზრდულ ასაკში სელტიკში მოხვდი და პროფესიონალი ფეხბურთელის გავხდი. მე ამ კლუბში პროფესიონალურ დონეზე 5 წელი გავატარე. ასე რომ მე რთული სამეზობლო გამოვიარე. თუმცა ეს გეხმარება ღირებულებების ჩამოყალიბებაში. გეხმარება გახდე საკუთარი თავი, გახდე ბრძოლის უნარიანი. მგონია, რომ გლაზგოელი ხალხის ხასიათი ამ მხრივ ძალიან წააგავს ქართველი ხალხის ხასიათს. ორივე ძალიან პატრიოტი ხალხია, რომლებსაც უყვართ თავდაუზგავი შრომა და უყვართ ფეხბურთი. ასე რომ ჩემი განვლილი ბავშვობა საქართველოსთან ადაპტირებაშიც დამეხმარა. ძალიან კარგი შეკითხვა იყო. რომელია მისი საყვარელი ქართული სიტყვა? ყველაზე მეტად დამამახსოვრდა გენაცვალე. ეს სიტყვა პირველად მერაბ გიგაურმა მითხრა, როცა შარშან ევროტურნირებზე ვიყავით. ეს სიტყვა მას შემდეგ გონებაში ჩამრჩა. კარგი ისაა, რომ მე მას ხშირად ვიყენებ კლუბში, რადგან ვფიქრობ ის უკავშირდება თუ როგორ მუშაობენ ჩვენთან ფეხბურთელები. რა არის მიზეზი ბოლო ტურებში ქულების დაკარგვის? ეს საკმაოდ ღრმა შეკითხვაა. რა თქმა უნდა, ქულების დაკარგვა არავის სიამოვნებს. მე დავითს და კლუბის ხელმძღვანელს ჰქონდა შეხვედრა გულშემატკივრებთან რამდენიმე დღის წინ. ჩვენ ახალ გუნდს ვაშენებთ. გასულ სეზონში დაცვითი კუთხით საუკეთესო მაჩვენებელი ჰქონდა. თუმცა სეზონის მეორე ნახევარში
ჩვენ დაგვაყდა ალბათ შესაბამისი ძალები და ის რაც რეალურ უპირატესობას მოგცემდა კონკურენტებთან შედარებით. ასე რომ როცა კლუბის ხელმძღვანელობას ვესაუბრე, შევთანხმდით, რომ წინსვლის გასაგრძელებლად პირველ რიგში საჭირო იყო შეტევის გაძლიერება. ახალი თავდამსხმელი, ახალი გარემარებები, ახალი ცენტრალური შემტევი ნახევარმცველი. ერთმანეთში შესათამაშებლად კი საჭიროა დრო. ჟორჟინიო ელიტონ ჟუნიორი, ფელიპე პირესი, ბიორნ იოჰანსენი. ეს ერთ დღეში არ ხდება. ჩვენ ჯერ კიდევ შეთამაშების პროცესში ვართ. სამუშაო პროცესი გრძელდება. ფიქრობ ამის ერთ-ერთი შედეგი გულშემატკივრებმა წინა შეხვედრის მეორე ტაიმში ნახეს. იმ შეხვედრაში ძალიან მაღალი ინტენსივობით ვითამაშეთ, როგორც თავდასხმის, ასევე დაცვითი კუთხით. მაშინაც კი როცა 10 კაცით ვიყავით დარჩენილები. და ჩვენ დავამტკიცეთ, რომ შეგვიძლია თამაშების შემოტრიალება და ქულების დაგროვება. ასე რომ სამუშაო პროცესი გრძელდება. ქულების დაკარგვის მიზეზიც სწორედ ეს არის. შეიძლება თქვან, რომ ზოგჯერ ჩვენ საწინააღმდეგოდ მოქმედებენ, მაგრამ მე არ მიყვარს მსაჯების მისამართით ხელის გაშვერა. ალბათ იყო რამდენიმე ეპიზოდი, სადაც შეიძლებოდა პენალტის დანიშვნა. თუმცა მე მჯერა, რომ ეს ყველაფერი დაბრუნებადია. ზოგჯერ რაღაცას იღებ, ზოგჯერ ვერ. მართალია ბოლო ტურებში ისე გამოვიდა, რომ რაღაცები ჩვენ საწინააღმდეგოდ მოხდა. თუმცა ასეთია ფეხბურთი. არის თუ არა არაბიძე ყველაზე ნიჭიერი, ვისთანაც მიმუშავია? ის ფენომენალურად ნიჭიერია. და როგორც ადრე ვთქვი, ინგლისის პრემიერ ლიგაში ისევ რომ მუშაობდე, აუცილებლად შევეცდებოდი ხელმძღვანელობა დამერწმუნებინა მის შეძენაში. მე მქონდა პატივი ხანგრძლივი დროის განმავლობაში მემუშავა არაერთ ბრწყინვალე ფეხბურთელთან. მაგალითად ლუიზაჰა, ედვინ ვანდერსარი, მორტენ გამსტ პედერსენი, იაკუბუ, დეივიდ დანი. ბევრი ტოპ მოთამაშე იყო. თუმცა არაბიძე ამ კატეგორიისგან სრულიად განსხვავებულია. ის ფენომენალურად ნიჭიერია. მას აქვს მიდრეკილება იყოს გამორჩეული მოთამაშე. ძალიან იოლია მასთან მუშაობა და მისი გაწვრთნა. წარმოუდგენლად ნიჭიერია ინდივიდუალური კუთხით. ფიქრობ მოედანზე ამას ყველა კარგად ხედავს. ის ყოველთვის მზადაა დაეხმაროს განაპირა მცველებს, თუ ფლანგზე თამაშობს. ეხმარება 6 ნომერს თუ მე-10 ნომრად თამაშობს. უბრალოდ ფენომენალურია. კვლავ დიდი იმედი მაქვს, რომ მომდევნო ტურნირებზე მოახერხებს საქართველოს ეროვნულ ნაკრებში მოხვედრას. ეს ჩვენი კლუბისთვისაც ძალიან მაგარი ამბავი იქნება. როგორი ურთიერთობა გაქვთ ქუთაისის ულტრასებთან? ფიქრობ ერთმანეთს ძალიან კარგად ვუგებთ. ვიცი რომ მათი დიდი სურვილია, მიუხედავად იმისა თუ რა შედეგით დასრულდება შეხვედრა, გავიღოთ ჩვენი მაქსიმუმი მოედანზე. დავხარჯოთ ენერგია ბოლომდე და თავი არ დავზოგოთ. ფიქრობ ამის კარგი მაგალითი გასულ მატჩში ვნახეთ, როცა 10 კაცით ვიყავით დარჩენილები. მათ იციან, რომ მიუღებელია არ იბრძოლა თუნდაც ერთი ქულისთვის. ეს ჩემთვის კლუბში მოსვლისთანავე ცხადე იყო. ხელმძღვანელობამ ეს კარგად ამიხსნა. იმედი მაქვს გულშემატკივრებიც მალე დაინახავენ, რომ ჩვენ მართლაც ბოლომდე ვიბრძვით თითოეული ქულისთვის. რატომ ავირჩიე საქართველო? ამის მთავარი მიზეზი იყო ის საუბარი, რომელიც კლუბის ხელმძღვანელობასთან მქონდა. როცა მათ მითხრეს თუ როგორ წარმოედგინათ მუშაობის გაგრძელება. კლუბმა შეიცვალა სავარჯიშო ბაზა. ამ კლუბს ევროპულ ფეხბურთში მართლაც დიდი კვალი აქვს დატოვებული. ისინი ყოველთვის იბრძოდნენ ტიტულებისთვის. შეგიძლიათ ნახოთ თუ რამდენად წარმატებული ისტორია აქვს ამ კლუბს. მათ კი უნდათ რომ კლუბი ძველებურ სიმაღლეებს დააბრუნებოდა. მათ მე გადმომაბარეს კონტროლი. მომცე საშუალება მომიყვანა ძალიან კარგი თანაშემწე, რომელიც აქ ჩემი მოსვლის დღიდან არის და ბრწყინვალედ მეხმარება გუნდის შენებაში. იმ გუნდის შენებაში, რომელიც ფიქრობ გაუმჯობესებას არ შეწყვეტს. ჩემი აქ მოსვლის მთავარი მიზეზი სწორედ ეს იყო. როგორია პრემიერ ლიგის შემდეგ ქართულ ლიგაში მუშაობა? ფიქრობ საქართველოს ჩემპიონატს ინგლისიდან მომავალში აქტიურად დააკვირდებიან.
მას შემდეგ რაც ეროვნული ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე გავიდა. ისინი იკითხავენ, საიდან წამოვიდნენ ეს ფეხბურთელები. ერთი ვალენსიაშია, ერთი ნაპოლიში, ერთი ლევანტეში. ყველა მათგანმა კი თამაში საქართველოში დაიწყო. ასე რომ ინგლისური კლუბები, ისევე როგორც იტალიური, ჰოლანდიური, ესპანური, გერმანული კლუბები გააგრძელებენ ქართულ ფეხბურთელებზე დაკვირვებას. ევროპის ჩემპიონატზე გასვლა ქართული ფეხბურთისთვის ძალიან ბევრის მომტანი იქნება. გამიკვირდება თუ მომავალში უფრო მეტ ქართულ ფეხბურთელს ვერ ვიხილავ ევროპაში, იმიტომ რომ საქართველო გამორჩეულად ტექნიკურ მოთამაშეებს ზრდის. გარემარბებს შემტევებს. ვიტყოდი რომ ეს ცოტათი ძველ დროსაც მახსენებს. ფეხბურთი მხოლოდ პასები არ არის. ფეხბურთი მეტოქეების მოტყუებაცაა. ვირთვისაც საჭიროა სწრაფი, შემტევი ტიპის მოთამაშე, რომელსაც ასევე კარგად შეუძლია ერთ-ერთზე გაუმკლავდეს ოპონენტს. დარწმუნებული ვარ ქართულ ფეხბურთელებს დიდ ევროპულ კლუბებში ვიხილავთ. საუკეთესო მწვრთნელი ჩემთვის ბევრი დიდებული მწვრთნელი შოტლანდიიდანაა. წლების განმავლობაში ჩვენ გვყავდა სერ მეტ ბაზბი, ჯოქსტინი, სერ ალექს ფერგუსონი. ეს უკანასკნელი ჩემი აზრით ყოველ დროის საუკეთესო მწვრთნელია. მას მხოლოდ ერთი კლუბი არ აუშენებია. მან მანჩესტერ იუნაიტედში 26 წელი გაატარა. მის ხელში არაერთმა გუნდმა გამოიარა. მან შეცვალა სათამაშო სტილი, ზრდიდა ახალგაზრდა მოთამაშეებს. მე ხშირად მის საპირისპირო ბანაკში ვიყავი. ბევრი შოტლანდიელი მწვრთნელი გმირი გახდა. მე მაშინ სელტიკის ახალგაზრდულ გუნდში ვიყავი, როცა ჯოქსტინმა ჩემპიონთა თასი მოიგო 1967 წელს. ფინალში სელტიკმა ინტერი დაამარცხა, რომელიც იმ პერიოდში ძალიან დიდი გუნდი იყო. ამან შოტლანდიურ ფეხბურთს ძალიან დიდი ბიძგი მისცა. შოტლანდიელი მწვრთნელები უფრო აქტიურად გამოჩნდნენ რუკაზე. თუ ერთი უნდა ამოვირჩიო, მაინც სერ ალექს ვიტყვი, რომელსაც დაუჯერებელი მეხსიერება აქვს. მას უბრალოდ ყველა თამაში ახსოვდა, ყველა გაკეთებული ცვლილება ახსოვდა და ის თუ როგორ წარიმართა თითოეული მატჩი. ჩემს სამწვრთნელო კარიერაში ის დიდი შთაგონების წყარო იყო. ეროვნული ლიგა ინგლისის და შოტლანდიის სხვადასხვა ლიგის რომელ დონეზე დგას. ფიქრობ ჩვენი კლუბი ახლა ინგლისში რომ მდებარეობდეს, ჩემპიონშიპში ვითამაშებდით. ჩემი აზრით ცხრილის დაახლოებით შუა ნაწილში ვიქნებოდით და ბრძოლა შეგვეძლებოდა. შოტლანდიის ჩემპიონატში რთული იქნებოდა სელტიკისა და რეინჯერსისთვის კონკურენციის გაწევა. ვინაიდან მათ დიდი ბიუჯეტი აქვთ. თუმცა მაინც ვფიქრობ შოტლანდიური ფეხბურთის ცხრილის ზედანახევარში ვიქნებოდით. მე მგონი ეს გამოხატავს იმ დონეს, რომელზეც ახლა ვიმყოფებით და ეს საკმაოდ კარგი დონეა. რა უთხარით ბათუმთან წაგებული მატჩის შემდეგ ბიჭებს? ძალიან მარტივი საუბარი მქონდა. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ასე თამაში და უნდა გავაგრძელოთ განვითარება. ძალიან მძიმე ბოლო 10 წუთი გამოვიდა. თუმცა ბალანს რომ შევხედოთ, დასაწყისში გაუშვით სწრაფი გოლი და შემდეგ ბოლო 10 წუთში გაგვიტანეს. ამ გაშვებულ გოლებს შორის შუალედში კი თამაშს მთლიანად ჩვენ ვაკონტროლებდით. ასე რომ ფეხბურთელებს უთხარი რომ თუ ჩვენ მუშაობას და განვითარებას გავაგრძელებთ, შედეგი აუცილებლად მოვა. მათზე განაწყენებული ნამდვილად არ ყოფილვარ. მათ მოედანზე ყველაფერი გაიგეს. რამდენიმე მათგანი ბოლო პერიოდში მართლაც ძალიან გადაიღალა. ასევე გვაკლია მოთამაშეები ტრავმების გამო. როცა ისინი დაბრუნდებიან, ჩვენი სკამიც უფრო კონკურენტული გახდება. გარდა ამისა, იმედი გვაქვს, რომ უახლოეს დღეებში კიდევ ერთი ან ორი მოთამაშე დაგვემატება, რომლებსაც კონტრაქტი ამოწურული ჰქონდათ და იმედია ისინი კვლავ შეძლებენ ჩვენს დახმარებას. მეგობრებო, ახლა თქვენ უყურებთ სტივ კინის ძალიან საინტერესო პასუხებს გულშემატკივრების შეკითხვებზე. მე კი მინდა შეგახსენებთ, რომ ჯეოთიმის არხის წამდგენია კომპანია აჭარაბეთი. მადლობა მათ ჩვენი გვერდში დგომისთვის. ეხლა მეორე. მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ ჩვენი არხის წამდგენია კომპანია აჭარაბეთი, ისინი გვეხმარებიან, რომ გადავიღოთ თქვენთვის საინტერესო ვიდეოები. მადლობა მათ. დაახასიათეთ ქუთაისის 3 სიტყვით. შარმიანი,
ლამაზი და სტუმართ მოყვარე. ამას ყოველთვის გრძნობ, როცა კაფეში შევდივარ და როცა ქუჩაში ვსეირნობ მეუღლესთან ერთად. ძალიან ლამაზი ქალაქია. რატომ არ აძლევთ შანსს აკადემიის ფეხბურთელებს, თუნდაც 10-15 წუთით? ძალიან კარგი შეკითხვაა. მე 3 სხვადასხვა კლუბში ვიყავი აკადემიის დირექტორი. ასე რომ მე ყოველთვის ვცდილობ ახალგაზრდების წინ წამოწევას. ზოგჯერ სწორ მომენტს უდიდესი მნიშვნელობა აქვს. ფეხბურთელი განვითარების პიკში უნდა იყოს. ჩვენი ახალგაზრდები კი ამჟამად პიკში არ არიან. ასევე ახალგაზრდა ფეხბურთელი ძირითად გუნდში მაშინ უნდა მივიდეს, როცა გუნდი კარგ ფაზაში იმყოფება და რეგულარულად იგებს. თუ ის გუნდში ისე დროს მივა, როცა გუნდი ხშირად ვერ იგებს და ზეწოლა ძალიან დიდია, წარუმატებელი თამაშის შემთხვევაში ამას შეიძლება ძალიან დამაზიანებელი ეფექტი მოყვეს, რაც ფეხბურთელის საომავლო განვითარებაზე ცუდად აისახება. დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ აქ ბევრი ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდა მოთამაშე გვყავს. ისინი აუცილებლად მიიღებენ თავიანთ სათამაშო დროს, თუმცა ეს უნდა მოხდეს სწორ დროს, რათა მათ ეს დაეხმაროთ. ჩვენ არ გვინდა დამატებითი ზეწოლა შევკრათ. ძირითად გუნდში სადებიუტო მატჩების ჩატარებას ძალიან დიდი ნერვები სჭირდება. თუმცა თუ მათ დახვდებათ გუნდი, რომელშიც კარგი ატმოსფეროა და რომელიც ხშირად იგებს, ეს მათ აუცილებლად დაეხმარებათ. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი მწვრთნელი საქმიანობაში? ალბათ ურთიერთობა ფეხბურთელებთან. რადგან შენ მხოლოდ მწვრთნელი არ ხარ. შენ ასევე მათ მოლოდინებზე აგებ პასუხს. შენ მათ განვითარებაში ეხმარები. შენ მათ უსმენ. უსმენ თუ რას ფიქრობენ თავიანთ თამაშზე. რა როლს ასრულებენ გუნდში. რა შეუძლიათ შემატონ გუნდს. მგონია, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ინდივიდუალური ურთიერთობები თითოეულ მოთამაშესთან. ყველა განსხვავებულია, ზოგი ინტროვერტია, არ უყვარს ბევრი საუბარი. მეტი მცდელობა გიწევს, რომ მისგან ინფორმაცია მიიღო. ზოგს უფრო მეტი ლაპარაკი უყვარს. ყველა განსხვავდება. შენ მწვრთნელიც ხარ, მენეჯერიც, ფსიქოლოგიც, თერაპევტიც. ყველაფერი ერთდროულად. ფეხბურთელებთან ერთად გატარებული დრო სასიამოვნო უნდა იყოს. ჩვენ ერთმანეთთან ძალიან ღია ურთიერთობა გვაქვს. ამ ოფისში ფეხბურთელები ყოველდღე სტუმრობენ. ეს ის ადგილია, სადაც შეუძლიათ ილაპარაკონ და ნებისმიერი საკითხი განიხილონ. ეს შეიძლება რაიმე პირადულსაც უკავშირდებოდეს, რაც მოედნის მიღმა ხდება. მე ყოველთვის მზად ვარ მათ დასახმარებლად. ფიქრობ, ეს ასეც უნდა იყოს. ასეთია ადამიანური მხარე. ფეხბურთელებმა იციან, რომ შენ მათ გვერდით ხარ. ცდილობ მათ დახმარებას. ეს ოჯახია. სწორედ ამიტომ ვართ ყველანი აქ. აქ ძალიან კარგი ადამიანები არიან და ყველასთან კარგი ურთიერთობა გვაქვს. რატომ ხავს გუნდს ასეთი მოკლე სკამი? ტრავმები. და ასევე როგორც რამდენიმე დღის წინ გულშემატკივრებს უთხარი, აკადემიის ფეხბურთელებმა უნდა დაიმსახურონ და მზად იყვნენ გუნდში მოსახვედრად. ასე არ ხდება, რომ თუ 5 ტრავმირებული მოთამაშე ყავს, მაშინ 5 ფეხბურთელი უნდა დავიმატოთ აკადემიიდან. საჭიროა მოусმინო აკადემიის დირექტორს. მე რომ მივიდე მასთან და ვუთხრა, რომ 5 ნებისმიერი მოთამაშე მჭირდება, რომლებიც არც თუ ისე კარგად ირჯებიან აკადემიაში, ეს არ იქნება მაინც და მაინც სწორი მესიჯი. მე კი აკადემიის დირექტორი ყოფილვარ და მესმის, რომ მოთამაშე მზად უნდა იყოს. მათ უნდა დაიმსახურონ ადგილი ძირითად გუნდში. მინდა რომ ისინი იბრძოდნენ ამისთვის. ჩვენ უნდა ვიბრძოდეთ ჩვენი გულშემატკივრის წინაშე. მინდა რომ საკუთარ თავს უბიძგონ წინსვლა გააგრძელონ და ბოლომდე მოემზადონ. ჩვენ ამჟამად რამდენიმე დისკვალიფიცირებული და ტრავმირებული მოთამაშე ყავს. სწორედ ეს არის გულწრფელი პასუხი იმაზე, თუ რატომ ყავს ამ ეტაპზე შედარებით ნაკლები მოთამაშე სკამზე. გუნდში მოხვედრას დამსახურება სჭირდება. რატომ დაკომპლექტდა ტორპედო ასე არათანაბრად? ვერ ვიტყოდი, რომ არათანაბრად არის დაკომპლექტებული. კარგი თავდასხმა, ნახევარდაცვა და სუსტი დაცვა. მე ამას ვერ დავეთანხმები. ეს შეკითხვაზე მეტად ალბათ უფრო განცხადება. ვიტყოდი, რომ ყველა გუნდი დაკომპლექტებას ჯერ დაცვიდან იწყებს. გოლს თუ უშვებთ, ეს მთელი გუნდის ბრალია. საიდან ვიწყებთ პრესინგს? დგავართ თუ არა საკმარისად ძლიერად ნახევარდაცვაში, მანამ სანამ საქმე მცველებამდე, ბოლოს კი მეკარამდე მივა.
გასულ წელს ძალიან კარგი დაცვითი მაჩვენებელი ჰქონდა. თუმცა ამას დიდი დრო დასჭირდა. როცა გუნდში პირველად მოვედი, ჩვენ მთელი სისტემა შევცვალეთ. ყავდა 3 ცენტრალური მცველი, განაპირა მცველები. ეს ამ სეზონშიც უცვლად დავტოვეთ. ჩემპიონატში ყველაზე მეტი გოლი გვაქვს გატანილი, თუმცა ამავე დროს გოლებს ვუშვებთ კიდეც. მჯერა რომ ეს გამოსწორდება თუ მუშაობას გავაგრძელებთ. თუმცა ბრალეულობას მხოლოდ დაცვას ვერ დავაკისრებ. გოლები გაგვაქვს ერთად და გოლებს ვუშვებთ ერთად. ეს კოლექტიური სამუშაოა. მხოლოდ დაცვის ხაზი არ უნდა მოვაქციოთ ზეწოლის ქვეშ. ვინაიდან როცა გოლები გაგვაქვს, ეს დაცვის დამსახურებაც არის. დაცვა ბურთს ნახევარდაცვას აწვდის, ისინი კი თავდასხმელებს. ასე რომ როცა გოლს ვუშვებთ, პასუხისმგებლობა მთლიანად გუნდს ეკისრება. როგორ დაახასიათებთ გიორგი არაბიძეს როგორც ადამიანს? ალბათ ყველაზე შესაფერისი იქნება ვთქვა, რომ ის არის აზრიანი. მან ძალიან კარგად იცის მსოფლიო ფეხბურთი. ფიქრობ, ბევრი ფეხბურთელი არ ადევნებს თვალს სხვადასხვა ჩემპიონატს. არაბიძეს არაერთ ქვეყანაში აქვს ნათამაშები. მას ბევრი განსხვავებული ფეხბურთი და განსხვავებული მოთამაშე უნახავს. ასე რომ ის ამ სპორტში ძალიან განსწავლულია. მას თავისი მკაფიო წარმოდგენა აქვს თუ როგორ უნდა თამაშობდეს ფეხბურთს. რაც მე ძალიან მომწონს. მას ძალიან მაღალი საფეხბურთო ინტელექტი გააჩნია. ის რაღაცებს ისე უყურებს, როგორც ძირითადად მწვრთნელები უყურებენ ხოლმე. ჩემთვის მასთან საუბარი ყოველთვის სასიამოვნო. ის ძალიან აზრიანი ადამიანი. როგორია ქუთაისში ცხოვრება და გაგიჭირდა თუ არა ახალ ქალაქთან შეგვება? ქუთაისში ცხოვრება ძალიან მომწონს. მომწონს, რომ თბილისისგან განსხვავებით, აქ არ არის საცობები. ეს არის პატარა ქალაქი დიდი გულით. აქ ყოფნა ძალიან მოგწონს. მეც და ჩემს მეუღლესაც. იმედი გვაქვს საფხულში ჩვენი შვილები გვესტუმრებიან. ამ ქალაქში ცხოვრება სასიამოვნოა. ხალხი გარშემო ძალიან თბილია. როცა ქუჩაში გულშემატკივრები ხვდებიან, ისინი ყოველთვის თბილად მესალმებიან. თუმცა ქუჩაში გასვლა არც თუ ისე ხშირად მიწევს. ვინაიდან ძირითადად დროს აქ, სავარჯიშო ბაზაზე ვატარებ. ან სახლში ვარ და თამაშებს უყურებ. ასე რომ გარეთ ხშირად ვერ გავდივარ, მაგრამ როცა გავდივარ, ყოველთვის სასიამოვნოდ გაოცებული ვრჩები. თუ როგორი კარგი დამოკიდებულებით ხვდებიან მე და ჩემს ოჯახს. ბევრი გულშემატკივარი ქუჩაში მხვდება და ასეთ შეკითხვებს მისვამს, როგორებიც დღეს გვაქვს. ეს მე ძალიან მომწონს. ისინი არ მორცხოვენ. მოდიან და მეკითხებიან, რატომ ათამაშე ეს, რატომ არ ათამაშე ის. ეს მომწონს. მომწონს ფანებთან ინტერაქცია. ეს ყველაფერი ნამდვილია. ისინი მე მიცნობენ, მე მათ ვიცნობ. ჯუნგლებიდან რამდენიმე კომაკს მართლაც კარგად ვიცნობ. გულანთებულ ფანებს, რომლებიც აბსოლუტურად ყველა თამაშს ესწრებიან. შინ და სტუმრად. ოქტომბერში, როცა სარაევოში ვიყავით, ისინი იქაც წამოყვნენ. მომწონს ფანებთან შეხვედრა და მათთან საუბარი. რამდენიმე კითხვა ერთი ადამიანისგან. რატომ თამაშობთ 4-1-4-1 სქემით, როცა აშკარად პრობლემები გვაქვს ნახევარდაცვასა და დაცვაში? ჩვენ სათამაშო სტილი არ შეგვიცვლია. ზოგჯერ სქემის ცვლილება იმ მომენტში მოცემულ შემადგენლობაზეა დამოკიდებული. ძირითადად თამაშობთ 4-3-3-ით და 4-2-3-1-ით. მაგრამ ზოგჯერ საჭიროა ადაპტირება. სქემას იმის მიხედვით ცვლი, რომ გოლის გატანა მოახერხო და ასევე საკუთარი კარი დაიცვა. ხშირად ეს დამოკიდებულია იმ ფეხბურთელებზე, რომლებიც იმ წუთისთვის არიან ხელმისაწვდომი. თუ როგორ შეიძლება მათგან მაქსიმუმის მიღება.
ვერ ვიტყოდი, რომ ჩვენს გზას ძალიან გადაუხვიეთ. გასულ შეხვედრაში მოგვიწია პედრო მონტეირო ნახევარდაცვაში დაგვეყენებინა. ეს იმის გამო მოხდა, რომ ჩვენ არ ყავდა მერაბ გიგაური, არ ყავდა მანჯგალაძე. აკბარი სულ ახლახან დაბრუნდა ნაკრებიდან, თუმცა მგზავრობის განზედმეტად გადაღლილი იყო. ასევე ახლა რამადანის პერიოდია და მარხვას იცავს და ენერგია ძალიან აკლდა. ამას პატევი უნდა ვცეთ. ის უკვე ძალების აღდგენის პროცესშია. რაც შეეხება პედროს, მას ახალგაზრდულ ასაკში 6 ნომრად უთამაშია. ჩვენ ამ მომენტში მცველების ნაკლებობა გვაქვს. ამიტომ ზოგჯერ გვიწევს ამის მიხედვით შემადგენლობის ადაპტირება. ვფიქრობ, პედრომ თავი ამოცანას კარგად გაართვა. და შემდეგ დაცვის ხაზშიც წინვალე დაბრუნდა. 6 ნომრის პოზიციაზე აბულაძეც დაგვიყენებია. ხანდახან საჭიროა იქ დაცვითი მოთამაშის გამწესება, რადგან მას შეუძლია საფრთხე იქრძნოს. თუ 6 ნომრის პოზიციაზე შემტევი ტიპის ფეხბურთელს გაამწესებ, ის ყოველთვის მაინც გოლის გატანაზე, წინ წასვლაზე და მეტოქის აჯარიმოში შესვლაზე იფიქრებს. ამ დროს კი შეიძლება ნახევარდაცვის ხაზი ცარიელი დარჩეს. ასე რომ იქ ვათამაშეთ აბულაძე, ვათამაშეთ მონტეირო. ამან დაცვით ნაწილში სიძლიერე შეგვეთა. სწორედ ამის მიხედვით შევარჩიე ეს ფეხბურთელები. რატომ გაუშვით იჯარით ომრან ჰაიდარი, როცა სათადარიგოთა სკამის პრობლემა გვაქვს? გაუშვით იმიტომ, რომ ითამაშოს. ის ჩვენთან ძალიან გულახდილად საუბრობდა. ომრანმა თქვა, რომ არ აპირებს თამაში შეწყვიტოს. მეც დავითანხმებ. ჩვენ ინვესტიცია ჩავდეთ ფელიპე პირესში, ჟორჟინიოში. ასევე ყავს არაბიძე, რომელსაც ფლანგზე შეუძლია თამაში. ასე რომ მე მას ვუთხარი, რომ სათადარიგოთა სკამის მოთამაშე იქნებოდა და შეცვლებზე თავის შანსებს მიიღებდა. მან კი კარიერის ამ ეტაპზე უფრო მეტი სათამაშო დროის სასარგებლოდ გააკეთა არჩევანი. ამიტომაც გაუშვით იჯარით სამტრედიაში. რატომ გაუშვით ფეხბურთელები იჯარით, როცა სკამის პრობლემა გვაქვს? იმ მომენტში არ ქონდა. მაშინ ტრავმირებული ფეხბურთელები არ ყოლია. როცა შემადგენლობა ჩამოწერეთ, ომრანის გარეშე გუნდი მაინც სრულად იყო დაკომპლექტებული. წინასწარ არ ვიცოდით, რომ ბევრი დანაკლისი გვექნებოდა. გვაყლდა შერგელაშვილი, გვაყლდა სანდოხაძე, გიგაური, ახალგაზრდა ლუკა. იმ მომენტში, როცა ამ გადაწყვეტილებას ვიღებდით, 3 თუ 4 მოთამაშე პრაქტიკულად განაცხადს მიღმარჩებოდა. ასეთი გადაწყვეტილებები ყოველთვის რთულია. წინასწარ ვერ განსაზღვრავ ამდენი მოთამაშის დაშავებას. ალბათ სწორი იქნება თუ ვიტყვით იმასაც, რომ ტრავმების ერთ-ერთი მიზეზი ახალი მოედანი არის. კლუბმა ინვესტიცია ჩადო ახალ მოედანში, რომელიც მთლიანად სუფთა ქვიშაზეა აშენებული. ეს ძალიან განსხვავდება წინა სავარჯიშო მოედნისგან, რომელიც მიწაზე იდგა. ასე რომ ფეხბურთელებს გარკვეული დრო სჭირდებათ ახალ საფართან ადაპტაციისთვის. მყარი საფარიდან უფრო რბილ საფარზე გადმოსვლას შესაძლებლად დრო უნდა. სპორტსმენის სხეულისთვის ეს იული ტრანსფორმაცია არ არის და ამ პროცესმა შეიძლება თავიდან პრობლემები გამოიწვიოს. თუმცა რაც უფრო მეტ ვარჯიშს ჩავატარებთ აქ, მით უფრო ნაკლებად გვექნება ტრავმები. მაგრამ ამ ეტაპზე სწორედ ეს იყო მიზეზი, რის გამოც ბევრ მოთამაშემ კუნთები დაიზიანა. ეს არ ყოფილა შეჯახების შედეგად მიღებული ტრავმები. ეს არის საზარდულის ტკივილები, რომლებიც სხეულის გარკვეულ ნაწილებში ზედმეტი დატვირთვის შედეგად ჩნდება. ეს კი ბუნებრივი პროცესია, რომელიც ახალ საფარზე გადასვლას თან ახლავს. ახალი მოედანი კი ხედავთ ძალიან ლამაზია. უბრალოდ საჭიროა დრო შესაგვებლად. რატომ არ ჩანს ეკენგოლო? ტრავმირებულია. რამდენიმე თამაშის წინ, როცა მეტოქესთან 1-1-ზე ორთაბრძოლაში შევიდა, კოჭი ძალიან ცუდად დაიზიანა. დაახლოებით ალბათ კიდევ 2 კვირა დასჭირდება გამოჯანმრთელებისთვის.
მისი ინტენსივობა და სათამაშო ტემპი ძალიან გვაკლია. ის იმ ტიპის მოთამაშეა, რომელსაც მატჩის დასმით ეტაპზე დიდი გავლენის მოხდენა შეუძლია. ძალიან სწრაფია, გააჩნია მრავალფეროვანი უნარები. ფიქრობ, მას წელს ბევრი სათამაშო დრო მიეცემა. რამდენიმე კითხვა ერთი ადამიანისგან. რატომ აკეთებთ დიდ შესვენებებს სანაკრებო პაუზის დროს კლუბში? გასულ წელს ჩვენ ძალიან ბევრი ხანგრძლივი და ინტენსიური სავარჯიშო სესია გვქონდა. როცა სანაკრებო პაუზა იწყება, ფეხბურთელებს აქვთ არა იმის საშუალება, რომ შეისვენონ, არამედ ინდივიდუალურად ვარჯიში განაგრძონ. გასული სეზონის ბოლოს, გულისხმობს სანაკრებო პაუზის დროს, ჩვენ უფრო ხანგრძლივად რომ გვევარჯიშა და ამხანაგური მატჩები ჩაგვეტარებინა, სავარაუდოდ ბევრი მოთამაშე დაშავდებოდა. ასე რომ ჩვენ ფიზიკური პერიოდიზაციის მიხედვით მუშაობთ. ყოველდღიურად ვიყენებთ ასეთი ტიპის გრაფიკებსა და მონაცემებს ფეხბურთელების ფიზიკური მონაცემების შესაფასებლად. ეს აუცილებელია, რადგან ისინი არ არიან რობოტები და მათ დასვენება სჭირდებათ. დასვენებაში არ გულისხმობ, რომ წავიდნენ სახლში და არაფერი აკეთონ. არამედ გულისხმობ იმას, რომ თუ ისინი დროებით სავარჯიშო ბაზას დატოვებენ და ინდივიდუალურ პროგრამას მიყვებიან, ისინი უფრო კარგი ფორმით, განახლებული ძალებით დაბრუნდებიან. ამიტომაც ჩვენ ყველაფერს ვითვლით. კარგია თუ ფეხბურთელები დროებით ინტენსიური ვარჯიშის ყოველდღიურობას მოწყდებიან. ბოლოს სანაკრებო პაუზის დროს ფეხბურთელები სავარჯიშო ბაზიდან დავითხოვეთ. იმ ტრამვებისა და ახალი ბოდნის საფარის გამო, რომელზეც უკვე ვისაუბრე. საჭირო ჩავთვალეთ ინდივიდუალურ პროგრამას გაყოლოდნენ, რომ ერბინათ ეარად სპორტ დარბაზში. ყველაფერი გააგრძელებინათ. მათ გულისცემის საზომი მონიტორები ჰქონდათ. ყველაფერი იზომებოდა. ასე რომ ყველამ უნდა იცოდეს, რომ ჩვენ ისინი არდადეგებზე არ გაგვიშვია. მათ უბრალოდ საშუალება მივეცით, ცოტა დრო ბაზის მიღმა გაეტარებინათ. ამ დროს ისინი მუშაობას არ წყვეტენ. მოკლეს კამის გამო, რომელ პოზიციებზე ფიქრობთ, რომ ახალი ფეხბურთელები გვჭირდება. პირველ რიგში საჭიროა, რომ ყველა დავიბრუნოთ, იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად დაბალანსებული გუნდი გვყავს. სურს რომ დავიმატოთ კიდევ ორი მოთამაშე, ერთი მცველი, ერთი შემტევი. მაგრამ პირველ რიგში აუცილებელია, რომ ტრავმირებულები დაგვებრუნდნენ. როცა ეს მოხდება, ჩვენ ძალიან დაბალანსებული გუნდი გავხდებით. არ მგონია, რომ რომელიმე პოზიციაზე განსაკუთრებული ცვლილება გვჭირდებოდეს. გიორგი არაბიძის ნაკრებში არ გამოძახების მიზეზად მისი არაინტენსიური ფეხბურთი დასახელდა. ეთანხმებით ამ მიზეზს. მე ამ კითხვაზე პასუხის გაცემა არ შემიძლია. ალბათ ამაზე ეროვნული ნაკრების მწვრთნელმა და მენეჯმენტმა უნდა უპასუხოს. მე მხოლოდ იმის თქმა შემიძლია, რომ როცა ის ჩვენთან თამაშობს, ჩვენ გმაყოფილები ვართ მისი ინტენსივობით, მისი თამაშით. გმაყოფილები ვართ მისი მუშაობის ყველა ასპექტით. შეიძლება სხვა მწვრთნელი უფრო სხვა დეტალებს ეძებს. მისი ინტენსივობით მე ძალიან გმაყოფილი ვარ. ზოგჯერ საქმე ხანგრძლივ ინტენსივობაში არ არის. ეს სხვადასხვა ფეხბურთელზე სხვადასხვანაირად მუშაობს. ინტენსივობის შენარჩუნება ძალიან რთულია, როცა ასეთი ფეთქებადი ტიპის მოთამაშე ხარ. როცა შეიძლება ერთ წუთში 100 მეტრზე მეტს დარბოდე. საჭიროა მცირე ამოსუნთქვა მანამ, სანამ მკვეთრად დაჩქარდები და რამდენიმე მეტოქის მოტყუებაზე წახვალ. და საჭიროა მცირე პაუზა ამის შემდეგაც. მან იცის გუნდში თავისი როლის შესახებ. არ ვიცი, ალბათ უმჯობესი იქნება თუ ამის შესახებ ეროვნული ნაკრების სამწვრთნელო შტაბის წევრებს გითხრათ. თუ როგორ უნდათ რომ მათი შემტევი ფეხბურთელები თამაშობდნენ. მე ჩემი გადმოსახედიდან ვსაუბრობ. ამბით შეუძლია თამაშების მოგება. ის იმ ტიპის მოთამაშეა, რომელსაც ვცდილობთ ბურთი რაც შეიძლება ხშირად მივაწოდოთ. მას შეუძლია სხვადასხვანაირად გაუმკლავდეს ოპონენტს.
გააკეთოს გადაცემა, ჩააწოდოს. შეუძლია იმოქმედოს როგორც მარცხენა, ისე მარჯვენა ფეხით. დაარტყას და გაიტანოს. მოიპოვოს ჯარიმები, პენალტები. ჩვენ მისით კმაყოფილები ვართ. რაც შეეხება ნაკრებს, მე ამაზე პასუხის გაცემა არ შემიძლია. რა არჩევას მისცემდით ბავშვთა ფეხბურთის მწვრთნელებს? უცხოელი მწვრთნელისგან პასუხი საინტერესო იქნება. ჩემი აზრით, ბავშვთა ფეხბურთში მუშაობის დროს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვებმა ისწავლონ, როგორ უნდა მიიღონ სიამოვნება. მე ბევრ ახალგაზრდა ფეხბურთელთან მიმუშავია. დავფიქრობ, აკადემიის და ასაკობრივი გუნდების მწვრთნელები უნდა იყვნენ მაქსიმალურად კრეატიულები, სადაც ბავშვები განავითარებენ თავიანთ მრავალფეროვან უნარებს, ტექნიკას. და ამავე დროს ამ ყოველფრისგან სიამოვნებას მიიღებენ. საჭიროა რეგულარულად ხდებოდეს ახალგაზრდა მოთამაშეების კონცენტრაციის წახალისება. და რთული ვარჯიშების გარდა სახალისო დავალებებსაც ასრულებდნენ. თუ ისინი დაიტვირთებიან დიდი ინტენსივობით და ტაქტიკური დეტალებით, მაშინ ეს არ იმუშავებს. ადრეულ ასაკში მწვრთნელი და მოთამაშე ერთმანეთთან ძალიან ახლოს უნდა იყოს. ასწავლიდეს მას სახალისო მეთოდებით. ბავშვი სიამოვნებას უნდა იღებდეს სწავლის დროს. შემდეგ, როცა გაიზრდება და გახდება 16-17 წლის, უნდა ასწავლო წესები, მოგება. ასწავლო, როგორ მოიქცეს თუ არ ათამაშებენ. საყვარელი ქართული კერძი ძალიან ბევრია. ქაბაბი, ხაჭაპური. ყველა საჭმელი შესანიშნავია. რამდენიმე დღის წინ მეუღლესთან, ასევე დირექტორ დავითთან და მის მეგობრებთან ერთად ერთ-ერთ რესტორანში ვიყავით და ქართული კერძები დავაგემოვნეთ. ყველაფერი ძალიან გემრიელი იყო. ჩემმა მეუღლემ ზოგიერთი ქართული კერძები პირველად მიირთვა. მას განსაკუთრებით მოეწონა ქართული სალათები, რომლებიც განსაკუთრებული ინგრედიენტებით მზადდება. ზუსტად არ ვიცი რა შეასრულება. შეიძლება ძმარი ქმნიდეს ამ სხვაობას. მაგრამ ფაქტია, ყველაფერი მოგვეწონა. ალბათ ცოტა ბევრიც მოგვივიდა. რომელ ინგლისურ კლუბს მოუხდებოდა გიორგი არაბიძე? კარგი შეკითხვა. სხვათა შორის ამაზე ადრეც მიფიქრია. მე სულაც არ გამიკვირდება, თუ მის წაყვანას მაგალითად ბრაიტონი გადაწყვეტს. რობერტო დეძერბი შესანიშნავი სპეციალისტია. იმედია ბრაიტონი მის შენარჩუნებას მოახერხებს, რადგან მას ალბათ ბევრი სხვა წინადადება ექნება. ამ კლუბს ძალიან კარგად შეუძლია წაიყვანოს ბევრისთვის უცხო ფეხბურთელი, განავითაროს და შემდეგ სარფიანად გაყიდოს. ამაში დიდი წვლილი მიუძღვის კლუბის მფლობელს, ტონი ბლუმს. ისინი იყენებენ განსხვავებულ მონაცემთა ანალიზს, განსხვავებულ სქემებს. განსხვავებულად მუშაობენ სკაუტები. მათი მენეჯმენტის საქმიანობას კარგად ვიცნობ. ასე რომ არ გამიკვირდება, თუ ასეთი კლუბი, რომელსაც უყვარს სხვადასხვა წერტილში მარგალიტების პოვნა, მისი გაუმჯობესება და დიდი კლუბებისთვის მიყიდვა, წაიყვანს არაბიძეს. რამდენ წელში იქნება ტორპედო მზად ევროტურნირების ჯგუფურ ეტაპზე გასასვლად? იმედი მაქვს წელს. ჩვენ ვაპირებთ ვიბრძოლოთ, რადგან შარშანეს კარგად გამოგვივიდა. ვაგრძელებთ ზრდას, განვითარებას და გვჯერა, რომ ჯგუფურ ეტაპზე მოხვედრა შესაძლებელი იქნება. შარშან ჩვენ ძალიან კარგად ვიასპარეზეთ. თუმცა გქონდა ურთულესი დაპირისპირება აქტობეს წინააღმდეგ. საშინაო შეხვედრაში ვცდილობდით საერთო ანგარიშის დაკაჩვას. თუმცა სამწუხაროდ ძალიან ცუდ მომენტში გაგვიძევეს სანდოხაძე. რაც მისი ბრალი არ ყოფილა, მაგრამ ეს სხვა ისტორია. რომელი ეს წითელი ვარათი ვფიქრობ, შეგვეძლო უფრო მეტისთვისაც მიგვეღწია. თუმცა ვფიქრობ, რომ მომავალ 2 წელში ჩვენ კარგი შანსი გვექნება მოხვდეთ ევროტურნირის ჯგუფურ ეტაპზე.
გაიხსენეთ სერ ალექს ფერგიუსონთან შეხვედრა, როცა თავად ბლეკბერნში მუშაობდით. ეს ამაზე უფრო მეტი იყო. ჯერ კიდევ როცა ფულემში ვიყავი, სადაც 7 წელი გავატარე, სერ ალექს ხშირად ხვდებოდი. ჩვენ გლასგოს ერთი ნაწილიდან ვართ. როგორც უკვე ვახსენე, ის ჩემი აზრით ყოველ დროის საუკეთესო მწვრთნელია. ძალიან დიდი ცოდნის მქონე პიროვნება. მასთან შეხვედრა ყოველთვის სასიამოვნო. თამაშამდე და თამაშის შემდეგ. ინგლისში როგორც წესი, ყველა მწვრთნელი ერთად იკრიბება მთავარი მენეჯერის ოფისში. და ეს შეხვედრები მასთან ერთად ყოველთვის საინტერესო იყო. ძალიან მიხარია, რომ ის გამოჯამრთვალდა რამდენიმე წლის წინ ძალიან მძიმე დაავადების შემდეგ. მიხარია მისი ფოტოების ნახვა ოლდ ტრაფორდიდან, სადაც ის ჯანმრთელად და ენერგიულად გამოიყურება. მისი დანახვა ყოველთვის მახარებს. ერთმანეთთან ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს. სწორედ ის იყო ჩემი შთაგონების წყარო, რომ გამختارიყავი მწვრთნელი და მენეჯერი. რატომ არიან მელოტი ადამიანები ფეხბურთის გენიოსები? არ ვიცი ეს რამდენად ასეა. შეიძლება იმიტომ, რომ უფრო მეტოს ვფიქრობთ. სახალისო შეკითხვა. არ ვიცი. ამაზე პასუხი არ მაქვს. თუმცა ბევრს ნამდვილად ვფიქრობ ხოლმე. კითხვა არ მაქვს, უბრალოდ მინდა იცოდეს, რომ 100% თუ ენდობით და გვიყვარს. დიდი მადლობა. ყოველთვის ვცდილობ, რაც შეიძლება ღიად და გულწრფელად უპასუხო. ვიმოდონებ ხოლმე, რომ ფანები უფრო მეტს გაიგებენ, თუ რას ვფიქრობ გუნდის შესახებ. მინდა პატივისცემა გამოხატო გულშემატკივრების მიმართ. მადლიერი ვარ, რომ ამ ადგილას თავი ისე ვიგრძენი, როგორც სახლში. თანაც ჯერ ძალიან ცოტა ხანია, რაც აქ ვარ. გულწრფელად მჯერა, რომ ტორპედოში წინ დიდი ამბები გველის. ძალიან მისიამოვნე. ეს შეკითხვები ალბათ იმაზე ბევრად უფრო დეტალური იყო, ვიდრე ბოლო წლებში რაიმე ინტერვიუ მქონია. შემიძლია ვთქვა, რომ იმ ადამიანებს, ვინც ამ კითხვებს სვამენ, ძალიან ბევრი ესმით. იმედი მაქვს, მათ მოეწონებათ პასუხები, რადგან მე მომეწონა შეკითხვები. And I hope they enjoy the answers because I've enjoyed the questions.